მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს. Მე ვარ ლამწიკ ლაური ვარ. Შინაგან საქმეთა სამინისტრო დღეს დეტალურ ინფორმაციას წარადგენს თბილისში ბოლო დღეების განმავლობაში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, განაცხადა ქართული ოცნების თავმჯდომარემ გადაცემაში იმედის ფაქტორი. ირაკლი კობახიძემ ქვეყანაში განვითარებული მოვლენები შეაფასა და აღნიშნა, რომ ეს იყო ერთგვარი პროვოკაციული განზრახვა, რასაც მოვლენათა ასეთი განვითარება მოჰყვა, რომელიც შედის მხოლოდ იმ ძალთა ინტერესებში, რომლებიც არ არიან კეთილგანწყობილი ჩვენი ქვეყნის მიმართ. Ам შეთხოვებაში გეგმება დეტალური ინფორმაციის წარმოდგენა იმასთან დაკავშირებით, თუ რა იყო ამ ინციდენტების მიზეზი და როგორ წარიმართებოდა ეს პროცესი, რატომ ვერ მოხერხდა ამ ინციდენტების აღკვეთა. რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით კომპეტენტური უწყება არის შინაგან საქმეთა სამინისტრო და მათგან მოვისმენთ ინფორმაციას ამ ყველაფერთან დაკავშირებით. რაც შეეხება ზოგად შეფასებას, იყო ერთგვარი ასე ვთქვათ, პროვოკაციული განზრახვა პირდაპირ შეიძლება ითქვას, რასაც მოხდა შემდეგ ასეთი მოვლენების განვითარება. საზოგადოებაში ყველამ ისეთ, რომ არსებობს გარკვეული განწყობები. ვიღაცა შეიძლება მოწონდეს ესა თუ ის განწყობა, ან არ მოწონდეს, მაგრამ აუცილებლად მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოების ამა თუ იმ სეგმენტის და მითუმეტეს უმრავლესობის განწყობას ყველამ უნდა სცეს ბუნებრივია პატივი. ამ შემთხვევაში ქონდა საქმე რასთან. Არის საზოგადოების უდიდეს უმრავლესობაში ჩამოყალიბებული განწყობა იმასთან დაკავშირებით, რომ არის პრაიდი როგორც ღონისძიება მათთვის მიუღებელი. და ისინი ამას შეურაცხყოფად აღიქვამენ. კიდევ ერთხელ გაიმეორებ, ვიღაცა შეიძლება ეს მოწონდეს, ვიღაცას არ მოწონდეს, მაგრამ ასეთი აღქმა არის საზოგადოების უდიდეს ნაწილში. როდესაც ამ აღქმის წინააღმდეგ ცდილობ, რომ ერთგვარი იდეოლოგიური ძალადობით წახვიდე, ეს არის რა თქმა უნდა პრობლემა და ეს ქმნის ზუსტად გარკვეულ რისკებს, რაზეც ჩვენ წინას არ ვაფრთხილებდით ამ ღონისძიების ორგანიზატორებს. რაზეც ჩვენ ვაფრთხილებდით სამწუხაროდ ის მოხდა, ანუ ვერ მოხერხდა ინციდენტების აღკვეთა, ვერ მოხერხდა ვითარების ესკალაციის თავიდან აცილება და ამაზე რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა ეკისრებათ როგორც იმ კონკრეტულ ადამიანებს, რომლებიც ძალადობდნენ და კიდევ ერთხელ გამიმეორებთ იმას, რაც არაერთხელ ვთქვით, რომ ძალადობას ბუნებრივი არავითარი გამართლება არ აქვს, მითუმეტეს ჟურნალისტების მიმართ. ჟურნალისტი არის საცული ომშიც კი. ეს არის დაუწერელი კანონი, რომელიც მოქმედებს აბსოლუტურად ყველგან. აბსოლუტურად მიუღებელია ბუნებრივია ძალადობა განსაკუთრებით ჟურნალისტების მიმართ. თუმცა პასუხისმგებლობა ამ ყველაფერზე ეკისრებათ იმ ძალებსაც, რომლებსაც ჩვენ ვაფრთხილებდით ამ ინციდენტებთან დაკავშირებით და ამის მიუხედავად მათ არ თქვეს უარი იმ ღონისძიებებზე. ყველას გვაქვს ჩვენი კონსტიტუციური უფლებები, მათ შორის არის შეკრების თავისუფლება, მათ შორის არის გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ ამ უფლებებთან ერთად არსებობს პასუხისმგებლობა. ეს არის სამართლებრივი კონცეფცია, ანუ უფლებებს თან ახლავს პასუხისმგებლობაც იმაზე, რომ შენი უფლებები უნდა განახორციელო სხვათა უფლებების პატივისცემის შესაბამისად. ეს არის გასათვალისწინებელი და ასე მოქმედებენ პასუხისმგებლობით აღსავსე ადამიანები ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში. ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ სამომავლოდ მოხდეს ძალადობის პრევენცია. ირაკლი კობახიძის თქმით, ძალიან მნიშვნელოვანია მომხდარ ფაქტზე სამართლებრივი რეაგირება. ეს პირველ რიგში უნდა გაკეთდეს ყველაფერი იმისათვის, რომ სამომავლოდ მოხდეს ასეთი ფაქტების ძალადობის პრევენცია. და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანია ამ ფაქტებზე, მომხდარ ფაქტებზე სათანადო სამართლებრივი რეაგირება. ეს არის მნიშვნელოვანი, თუმცა ეს არის მხოლოდ ერთი ლოკალური გადაწყვეტა ამ საკითხის. მთავარი არის ის, რომ ჩვენ უნდა ვებრძოლოთ იმ წყაროებს, საიდანაც ხდება აგრესიის გენერირება ჩვენ საზოგადოებაში. ჩვენ ვიცით, რომ არიან კონკრეტული პოლიტიკური ძალები, მათ ხელთ არსებული მედია საშუალებები, რომლებიც მუდმივად ცდილობენ არეულობის შემოტანას ჩვენ საზოგადოებრივ პროცესებში, პოლიტიკურ პროცესებში და რომლებიც მუდმივად ცდილობენ სიძულვილის დათესვას. ეს არის მთავარი პრობლემა, ეს არის მთავარი წყარო იმ აგრესიის, რომელიც თუნდაც ჩვენ დღეს და გუშინ ვიხილეთ თბილისის ქუჩებში. ამიტომ ამას სჭირდება რაციონალური დაპირისპირება იმ ადამიანებს, რომელთა ერთადერთი მიზანია გაანადგურონ ჩვენთან ის ელემენტები, რომელსაც უკავშირდება ჩვენი სახელმწიფოებრიობა, ჩვენი ეკლესიის არსებობა და ასე შემდეგ, მათ უნდა დაუპირისპიროთ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი რაციონალური ინსტრუმენტები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანაში სიმშვიდე ვერ დაისადგურებს. ჩვენ არ უნდა გავატანინოთ ამ პოლიტიკურ ძალებს და ამ ძალებს ზოგადად თავისი, მათ არ უნდა მივცეთ ესკალაციის საშუალება, ვითარების არევის საშუალება და მათ აღარ უნდა მივცეთ აგრესიის და სიძულვილის დათესვის საშუალება. ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა და უნდა დავიცვათ, რა თქმა უნდა, ჩვენი ეკლესია.
Картули оценивались там, что Марис Гарда, сапарламента умрала, чтобы схвали дереб, мацуба сухесхуэлак и тхас медиа сада, шидобиен мукалак и бзедзала до базе чашил брайца да агрессии с мимар цахам и посрия гиребазе. Так мы с медиа за тауда смагнич не сдам на шавета дачи с ауцили блобада хазига усес, сазуга до бис хвада с хоч гупе бис танец хоро бис нишнуэ лобас. Тасаулет, сакма от хари да и сетим тисе позиция конда, и вас не дагавшире битра. Чехия, парламент, шесулас, деструкцию, сакмену, бастриана, тромсец, конкретули партии, ЭЦУДА, цалиан, кацри, шехедуле, да, шепа себе, бикона, има се накашире, битря, чехия, русетис интерес, да, сакмурвелия, чуен оппонент, без дитинацилс, очем тхваши, мартвел, гос, а камонсанар, рогорме, ситуация, шеатриалус, да. Кому ке не баям прайдис, грецо де були расакурвелия, и коку лазе мосахер хебел дамис тао базе. Ара рихое сахали амбой. Вицодит. Эклесии стема вицодит. Розуста там и мартуле битцаваро, и кидан и кинем гамочтес, адамияне би ромели ставис мушти кривит. Эклесия скерак ицавен, пирикит. Упром зиме, зиме гансат стелчи, агдемен чуэр саем под тавар, Сардес, рац история испанцев замокнула. Туки видимо амбобсро. Сахарцы посидлере погамо и хатеба. Холо дану пират эсат. Умцирешо бисатуис. Узрунвел копаши миси маршис часатаре блат. Чем туисес? Убралот ми угебелер. Сахарцы посидлере беурат упродиди системари. Классификация смитема. Чем туис занзнелия. Занртулиару агат сахели давар коамас. Карда эмисаро. Ну айт арма удгенелия ми угебелер. Маршлашед зрулиар эмити. Расат сукура гушин. Арвицим с гаусираме, родесец, ай аналогию рирагац момхтара. Ари рамудеми моцемлуба, первый рух, вела адамиан, уклеблю, вела, муда агус, асухи тавис чаденил сакцил, за арак, мишнолуба, румелим харе, аридера, профессии саре, вела мубралут. Иронулат момхревар, ром, рагац, ай телесим, кацритак, аунс телесим, кабагаба, эй, сари, сисвитареба, родесец, адекватур сажджилс, та гарда увал сажджилс. Шеузлия, ирта, дерти, агуацилус, мамолаши, тавидан, мскауси, аналогию, ршем, тхоеби. Танарсебова, танацхореба, арик, арги, термини, имиствисром, вода, да, пиктет, руса, гиребузев, сауброд. Пико, проме, ирти, сакет, хирац, арчан, ститко, се зеда, призеро, сайв, джамши, рари, мизнеби. Хо, мизани, хуар, арис, исром, сазуга, дебаши, схода, схвач, гупеби, иртмаетис, атанаши, юкнем, холод. Дрез, сагамос, нахетес, сахемципос, полиция, шеузлия, узумем, косром, гупема, иртмаети, айтану. Марес, гуна, чуен, сазуга, дебаши, хавар, арис, иртирам, шефтах, тетру, ам, сазуга, дебаши, чуен, но, конец, танац, хореба. Тара, тана, арсебоба, ан, иртмаети, атана. Мецар, махсендеба, болу, период, чикера, сайрту, туки, уасети, мас. Собриви, заладоба, журналисты бис, гамизунла, журналисты бис. Мимарт, рад сарма удгенли, рад к вам дада, эс миухебели, хвала на ират, да, амитомаци хором, спонтанури ихо, эс заладоба, полицисты сад, чесад зло, ам моментисты, смолуднели ихо, винайдан, эс мачорис, рамденими локация за ихо, мере рогорц, нахет. Амас полиция, да, шинян сагут саминисто, анализируют, да, экнеба, амас на кавширебит, рад к вам да, сагутари анализи, сарма удгенли. Самцухарот Оридрисен Момхтарма да Азарала Сабатриаркос имиджиц да эсихо эртерти мизани ганецхада телекомпания имедис генералурма директорма гадацемаши имедис пактори Никол Алиашвилис тхмит мнишнвенолоვნად დაზიანდა სახელმწიფო საერთაშორისო იმიჯიც ეს ყოველივე კი მისი შეფასებით იმ პოლიტიკური ძალის ინტერესში შედიოდა რომელსაც არანაირი ღირებულებები არ გააჩნია და მათ მთავარ იდეას წარმოადგენს ნებისმიერი გზით ხელისუფლებაში დაბრუნება Самцухарот, имити раз гушин мухта, дазарал да сапатриаркос имиджиц, эсико, мизани эртерти, сахенципос, шелеба сарташорису имиджиц, даза дазиянда, эсэцико мати мизани, болос утку винари эс, иси висбулиску, мяам адамьян эпши, амчгуп эпши, раз гуалазе самцухарова, цалиян цуди, Сахит Армоздга, чуни Сазугадовис, консервативный нацели, диди нацели, чуни Сазугадовис,
ეს ყველაფერი შედიოდა ვის ამოცანაში, ვის მიზანიო. Რა თქმა უნდა, იმ ძალის, რომელსაც არანაირი შანსი არ აქვს ხელისუფლებაში მშვიდობიანი და კანონიერი გზით მობრუნების და ეძებს ნებისმიერ ситуациях, რომელშიც შეუძლია პროვოცირების მოხდენა. Ეს არის ძალა, რომელსაც თვითონ არანაირი ღირებულება არ გააჩნია, თავარი მათი ღირებულება და ასე ვთქვათ, დიდი იდეა, big idea არის ხელისუფლებაში დაბრუნება ნებისმიერი გზით, თავარია რომ მოხდეს პროვოკაცია და ამ პროვოკაციის შედეგი უნდა იყოს აუცილებლად მსხვერპლი. Рад супруг Диди и Кенеба Мсхорпли, Миту Кетеси Матвис, Рад Уареси, Сакартолос Твис, Чуен Сазугадуис, Миту Уареси, Миту Кетеси Матвис. Эсари национального дзроба, эсари из Залеби, он без дрес, и цавен, пчалепши, медиас, медиас, комагеват, голи дебиан, дрес, и дгиден, укуэ. Я в Дубаре митинге, эсис халхия, რომლებიც თავის დროზე ყირონდნენ რომ იმედს დაეპატრონენ ნეშმაკები, დღეს ეს ადამიანები გაყიოდნენ რომ ეკლესიას დაეპატრონენ ნეშმაკები, ისინი ყირონდნენ რომ იმედს დაეპატრონენ ნეშმაკები, ზუსტად შეგვიძლია გავიხსნათ ეს ფრაზა 2007 წელს იმედის დარბევამდე რამდენიმე დღით ადრე. Ту винме мисис ра არის ჟურნალისტი ძალადობა, ту винме мисис რას ნიშნავს ტექნიკის დამტრევა კი არა, ат ჟურნალისტების იატაკზე დაყრა და ავტომატებით ასე ვთქვათ მათზე დამიზნება. Ეს პირველ რიგში ის იმედის თანამშრომლობა. Ჩვენ ჟურნალისტზე ძალადობით ვერ გავაკვირებს ვერავე. Гмобт Хутивлис Сакартвелоши Ганхорциелебу Заладобрив Тавдасхма Самокалаку Активистебис Сазогадоебис Цевробиса да Журналистебис Мимарт Амис Шесахеб Америки Сахамцифо Департаментис Официалурма Цармомадгенелма Нед Прайсма Ганацхада. Мисиве Ткмит Картвелебс Рогорц Мсофлиос Небисмер Халс Уфлеба Акт Камохатон Сакутари Шехедулебеби Машинац Ки Роца Эс Шехедулебеби Ара Популярули Ан Цинагамдегобривия. Сакартвелос Лидереби Да Самарталдамцави Органоеби Валдебулни Ариан Дайцуан გამოხატვისა და თავისუფლების შეკრების კონსტიტუციური უფლება და დააკავონ მოძალადეები დაიცვან ჟურნალისტები, რომლებიც იყენებენ პრესის თავისუფლების უფლებას და საჯაროდ დაგმონ ძალადობა, განაცხადა სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალურმა წარმომადგენელმა. Твилиши განვითარებულ მოვლენებს სოციალურ ქსელში ეხმაურება რესპუბლიკელი კონგრესმენი ადამ კინზინგერი და წერს რომ გადაწყვეტილი აქვს გაარკვიოს ვინ დგას ლგბტ თემზე ძალადობის უკან. Та шинага сакмете саминистру авцелебс информациас гушин руставелис гамзирзе полицис мер гамовленели канондарговис фактебиса да матзе момхтари реагиребис шесахеб. Уцхебис цнобит администрациули цеси дааკავეს 100 пири маткан 68 гатависуфлебулия хелцерлис сафудзелзе. 32 рчеба дроებითი მოთავსების изолаторში. Цитата. Полициям Руставелис Гамзерзе გამართული ორივე акциის მიმდინარეობისას გაატარა კანონით გათვალისწინებული ყველა შესაძამისი ზომა, რათა მაქსიმალურად მშვიდ გარემოში გამოეხატათ მოქალაქეებს პროტესტი. მიუხედავად არაერთი მოწოდების акციის მონაწილეები წინააღმდეგობას უწევდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს, ისროდნენ სხვადასხვა ნივთებს, რის შედეგადაც სამმა სამართალდამცველმა ჯანმრთელობის დაზიანება მიიღო. ძალადობრივი ქმედებების შედეგად დაზიანდა პოლიციის ავტომანქანები, ნათქვამია განცხადებაში. Დედაქალაქის მთავარ გამზირზე წუხელ ერთდროულად ორი აქცია იმართებოდა. პარლამენტის შენობის წინ მდუმარე აქციას თბილისი პრაიდის წარმომადგენლები და მათი მხარდამჭერები შეუერთდნენ. გზის მეორე მხარეს ქაშუეთან კი თბილისი პრაიდის მოწინააღმდეგები იყვნენ შეკრებილები. სიტუაცია რამდენჯერმე დაიძაბა, რის შედეგადაც პოლიციამ ტერიტორიიდან ათეულობით ადამიანი გაიყვანა. Думаре акциис დაასრულების შემდეგ რადიკალურმა ჯგუფებმა პარლამენტის წინ გადაინაცვლეს, მოგვიანებით კი ისინიც დაიშალნენ. Куши гачом нахет, ეს იყო აი ამ ხალხის, ახლა ქუჩის იქით როდან ამ ხალხის განაცხადები ეს ქვეყანა არის მაგათ. არ არის ეს ქვეყანა მაგათ. ეს არა ჩემია, ჩემია ეს ქვეყანა არის ბევრად უფრო ნორმალური ადამიანების. ვისაც გუში რაც ხდებოდა ამ ქუჩებში, არის კატეგორიულად მიუღებელი. იმ ხალხის არის ეს ქვეყანა და ის ხალხი არის აბსოლუტური უმრავლესობა ამ ქვეყანაში. მე მჯერა რომ ამ ქვეყანაში ადამიანების აბსოლუტური უმრავლესობისთვის მიუღებელია ბავშვების ქუჩაში ცემა, ჯოგის მიერ, ისე როგორც ქალების ცემა, ჟურნალისტების ცემა, ოპერატორების ცემა. ეგეთი ხალხის არის ეს ქვეყანა და არა ამ ხალხის. ამ ხალხმა ეს უნდა დაინახო. დღეს აქ შეკრებილი საზოგადოება პასუხს ცემს იმ უმსგავსო ძალადობას, რომელიც თბილისის ქუჩებში ხდებოდა. მიხარია, რომ ბევრი ადამიანი არის და ეს გზავნილი იმედია მიღებული იქნება როგორც სახელმწიფოს, ასევე მოძალადე ჯგუფების მიერ, რომ ამ ქვეყანაში ძალადობა არ შეიძლება რომ იყოს საკომუნიკაციო ფორმა.
Прокуратура медиа საშუალებების წარმომადგენლების მიმართ ჟურნალისტური საქმიანობის გამო განხორციელებული დევნისა და ძალადობის ფაქტებზე სამ მოქალაქეს ბრალი წარუდგინა. ბრალდებულები ტელეკომპანია რუსთავი 2-ის გამოცემა ტაბულასა და საინფორმაციო სააგენტო ნიუპოსტის წარმომადგენლებს პროფესიული საქმიანობის ხელის შეშლის მოტივით ფიზიკური ძალადობითა და სიტყვიერი შეურაცხყოფით აიძულებდნენ შეეწყვიტათ პროფესიული საქმიანობა დანაშაული 4-დან 6 წლამდე. Патимроба ситуалисцинებს. Ბრალდებულები ტელეკომპანია რუსთავი 2-ის გამოცემა ტაბულას და საინფორმაციო სააგენტო ნიუპოსტის წარმომადგენლებს პროფესიული საქმიანობის ხელის შეშლის მოტივით ფიზიკური ძალადობით და სიტყვიერი შეურაცხყოფით აიძულებდნენ შეეწყვიტათ პროფესიული საქმიანობა, არ გადაეღოთ და არ გაერცელებინათ მათ მიერ განხორციელებული აგრესიული ქმედებების სამსახველი მასალა. სამართალდამცველებმა ZM, MD და ZC 2021 წლის 5 ივლისს დააკავეს. Мат ბრალდება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 154 მუხლის მეორე ნაწილით, რაც გულისხმობს ჟურნალისტისათვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლას, ჩადენილი ძალადობის მუქარით, 156 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით, რაც გულისხმობს დევნას პროფესიულ მოღვაწეობასთან დაკავშირებით ჩადენილი ძალადობით და 225 მუხლის მეორე ნაწილით ჯგუფური ძალადობაში მონაწილეობას წარედგინათ. Რაც საშელის სახე და ზომად 4 წლიდან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Прокуратура ბრალდებულებისათვის აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების თაობაზე სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში თბილისი პრაიდის საწინააღმდეგოდ გამართულ აქციაზე ძალადობრივ ქმედებებში და კანონდარღვევის ფაქტებში მონაწილე სხვა პირების იდენტიფიცირების და ასევე ორგანიზატორების დადგენის მიზნით აქტიურ საგამოძიებო მოქმედებებს ახორციელებს. ჟურნალისტების მიმართ ძალადობა და დევნა კატეგორიულად მიუღებელია. ბრალდების მხარე დაზარალებულების კანონიერი ინტერესების დასაცავად საქართველოს კანონმდებლობით გათვალისწინებულ ყველა საჭირო ქმედებას განახორციელებს. საქართველოს პროკურატურა დისკრიმინაციის ნიშნით შეუწყნარებლობის მოტივით ჩადენილ დანაშაულებზე მკაცრ სისხლის სამართლებრივ პოლიტიკას ატარებს. Полонетис мокалакис мкулелобис мцделобистуис ერთპირს ბრალდება წარედგინა. Прокуратурис ინფორმაციით შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 5 ივლისს თბილისში ბრალდებული სრულიად უმიზეზო თავს დაესხა საქართველოში ტურისტული მიზნით მყოფ პოლონეთის მოქალაქეს და მისი მოკვლა განიზრახა. სამართალდამცველებმა გხ იმავე დღეს დააკავეს ფაქტზე მიმდინარეობს გამოძიება. Ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს სერტილიჯიზე. ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება დროებით.